მოგესალმებით ჩემო პატარა ტელემაყურებლებო. Მე სოფო მასწავლებელი ვარ, მეხუთე კლასის ქართულსა და ლიტერატურას შეგასწავლით. Ალბათ გაინტერესებთ, რა თემაზე არის ჩვენი გაკვეთილი. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი ეთმობა სიტყვების რაობასა და მის მნიშვნელობას. თქვენ ალბათ ძალიან ხშირად მოგისმენიათ და წარმოგიდგამთ კიდეთ შემდეგი სიტყვები: სიყვარული, სილამაზე, სიკეთე. Ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან სასიამოვნო წარმოსათქმელიც არის და რა თქმა უნდა მოსასმენიც. Მოდით ახლა ნახოთ, თუ როგორ შეიძლება შევქმნათ სიტყვა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ სიტყვები იბადებიან, მრავლდებიან, ცოცხლობენ, იღწიან და ასპარეს ტოვებენ. Ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, თუ როგორ შეიძლება გაჩნდეს სიტყვა. Იმისათვის, რომ უფრო მარტივად გავაანალიზოთ, მე თქვენთან მოვიტანე მუყაოს აგურები. Მოდით ჩავთვალოთ, რომ მუყაოს აგური ეს არის ასო, მხოლოდ ამ აგურებისგან უნდა ავაშენოთ სახლი. დამეთანხმებით, რომ სახლი, რა თქმა უნდა, აგურების ერთმანეთზე დაწყობით შენდება. Თუ ჩვენ თითოეულ აგურს ერთმანეთზე დავდებთ, მაშინ ჩვენ მივიღებთ სახს. Მაშინ რა გამოდის? Რომ სიტყვაც სწორედ ასე წარმოიქმნება. ასოების დაჯგუფებით ვიღებთ გარკვეულ სიტყვებს. Მოდით ნახოთ შემდეგი სლაიდი. Მანამდე, სანამ ჩვენ შევეცდებით, რომ მოცემული ასოებისგან ავაწყოთ სიტყვა, მე მინდა გაჩვენოთ ჩვენი მუყაოს აგურები და თქვენ უნდა დააკვირდეთ, რომ მოცემულია გარკვეული ჯგუფი ასოების, მაგრამ ისინი არ არიან სიტყვები. Რატომ? Ალბათ თქვენც გაგიჩნდებათ მსგავსი შეკითხვა და ვფიქრობ, რომ თავადვე შეძლებთ ამის პასუხის გაცემას, თუმცა მეც აქვე აგიხსნით, რომ სიტყვები აუცილებლად უნდა შეიცავდნენ გარკვეულ მნიშვნელობას და აზრს. Სხვა შემთხვევაში სიტყვა სიტყვა არ იქნება. Ანუ შევთანხმდეთ და ჩამოვაყალიბოთ, რომ ყველა სიტყვა შედგება ასოებისგან, მაგრამ ასოების ნებისმიერი ერთობლიობა არ არის სიტყვა. Კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ სიტყვები აუცილებლად უნდა შეიცავდნენ აზრს და ატარებდნენ გარკვეულ მნიშვნელობას. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ სლაიდზე და მოდით შევეცადოთ, აი ამ სამი ასოგერისგან შევადგინოთ სიტყვა. რა სიტყვა შეიძლება მივიღოთ, თუ არა ენა? შემდეგ უკვე მოცემულია შემდეგი ასოთა ერთობლიობა და მოგცემთ რამდენიმე წამს იმისთვის, რომ დაფიქრდეთ და შემდეგი ასოებით შეადგინოთ სიტყვა. რა შეიძლება იყოს ეს მიღებული სიტყვა, თუ არა მწარე? Მე დასაწყისში ვახსენე, რომ სიტყვები იბადებიან და ჩვენ გავარკვიეთ, როგორ იბადებიან სიტყვები, მაგრამ როგორ შეიძლება, რომ ისინი გამრავლდნენ? Მოდით ნახოთ შემდეგი სლაიდი. რა შეიძლება მოხდეს, თუ ჩვენ ამ ორ სიტყვას გავაერთიანებთ: ენა და წარე? რა სიტყვა შეიძლება მივიღოთ? რა თქმა უნდა, ეს სიტყვა იქნება ენა, მწარე. და ახლა კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან: ვინ შეიძლება იყოს ენა, მწარე? ან როგორი შეიძლება იყოს ენა, მწარე? რა თქმა უნდა, ენა, მწარე არის ადამიანი, რომელიც ძალიან პირდაპირ დაუფარავად გვეუბნება და მიგვითითებს ჩვენს ნაკლს და რა თქმა უნდა უსიამოვნოდ საუბრობს. Მოდით ახლა უფრო უკეთესად რომ გავიგოთ, თუ რა ძალა აქვს სიტყვას ადამიანის ცხოვრებაში და რა შეიძლება მოიტანოს მწარედ ნათქვამმა სიტყვამ, წავიკითხოთ სულხან საბა ორბელიანის „იგავარაკი ენით დაკოდილი“ და აქვე დავძენ, რომ „იგავარაკი“ ეს არის მცირე ზომის ჭკუის სასწავლებელი მოთხრობა. ახლა კი შეუდგეთ მოთხრობის წაკითხვას. ენით დაკოდილი, სულხან საბა ორბელიანი. ერთი კაცი და ერთი დათვი დაძმობილდნენ. კაცმა დათვი შინ მიიპატიჟა და ხინი გაუმართა. რას ნიშნავს ხინი გაუმართა? რა თქმა უნდა, ხინი გაუმართა ეს არის მიიპატიჟა სუფრასთან. გამომშვიდობებისას კაცმა დათვს აკოცა და ცოლსაც აკოცნინა სტუმრისთვის. ქალს დათვის სიმყრალე ეცადა თქვა. სიმყრალე ეს არის უსიამოვნო სუნი. პირმყრალ სტუმარს ვერ ვეწყობიო, დათვი წავიდა. ცოტა ხნის შემდეგ კაცი ეწვია დათვს და თან ცული წაიღო. ამით შეშას მოუჭრი და წამოვიღებო. კარგად მოილხინეს. წამოსვლისას დათვმა დაუჟინა. თავზე ცული დამკარიო,
კაცი უარზე იყო, უარსეუბნებოდა, უარობდა. Და თუ არ მოეშვა, მაშინ დაჰკრა კაცმა ცული და თავი გაუტეხა. Ერთი თვის შემდეგ შეიყარნენ. Შეიყარნენ, ანუ ისევ კვლავ შეხვდნენ ერთმანეთს. Დათ თავი გამთელებოდა, მორჩენოდა. Კაცს უთხრა, ძმაო, შენი ცოლით დაკოდილი თავი გამიმთელდა და შენი ცოლისენით დაკოდილი, ანუ დაჭრილი გული არაო. Რას გვასწავლის იგავარაკი? Ეს ნამდვილად ძალიან საჭირო და აუცილებელი შეკითხვა. Თქვენი აზრით, რა იყო იგავარაკის დედაზრი? Ჩვენ როგორც უკვე ვთქვით, იგავარაკი გარკვეულ სიბრძნეს შეიცავს და დაფარულად, ალეგორიულად გადმოგვცემს მას. Რა შეიძლება იყოს იგავარაკის ძირითადი სათქმელი? Რა თქმა უნდა, იგი შეეხებოდა მწარედ ნათქვამ სიტყვას. Როგორ გონიათ, მოგეწონათ თქვენ მასპინძლის ცოლის აქციელი? Რა თქმა უნდა, მეც დაგეთანხმებით, რომ ეს არ იყო მოსაწონი და ჩვენ ნახეთ, თუ როგორ ადგინა გული დათვს ქალის მიერ ნათქვამმა სიტყვებმა. Მეც ქონია მსგავსი შემთხვევები და ალბათ თქვენც ქონიათ მსგავსი შემთხვევა, როდესაც ან თქვენ გტკენიათ გული, ან უწყენინები ხართ ვისამე მიერ ნათქვამ სიტყვას, ან პირიქით შეიძლება თქვენც გაგიხარებიათ თქვენი მეგობარი, თქვენი საუბრით, არა? Მოდით, მაშინ ასეთ დავალებას შემოგთავაზებთ. ენამ წარე, შევცვალოთ მისი ანტონიმის სიტყვით. Როგორ შეიძლება იყოს ენამ წარე, ამაზე ვისაუბრეთ. Მაგრამ რა არის ანტონიმის სიტყვა, ანუ მისი საპირისპირო მნიშვნელობის სიტყვა? Თუ ჩვენ თქვით, რომ ენამ წარეობა ცუდი საქციელია, მიუღებელია და მას ზიანი მოაქვს და არაფერი სასიკეთო არც მთქმელისთვის და არც გამგონისთვის, მაშინ შევცვალოთ იგი და რა სიტყვა შეიძლება მივიღოთ? Რა უნდა იყოს მისი საპირისპირო მნიშვნელობის სიტყვა? Რა თქმა უნდა, ეს არის ენა ტკბილი. Და მე მინდა, რომ შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნიდან მოგიყვანოთ ერთი აფორიზმი: გველსა ხვრელით ამოიყვანს, ენა ტკბილად მოუბარიო. ეს რას ნიშნავს? Რა თქმა უნდა იმას, რომ ტკბილი საუბრით, ტკბილი სიტყვით, თქვენ ნებისმიერი კონფლიქტის თუ პრობლემის მოგვარებას შეძლებთ. Ხოლო როგორც თქვით, წარედ ნათქვამი, უსიამოვნოდ ნათქვამი სიტყვა კი თქვენთვისაც და მისი გამგონისთვისაც არის ძალიან ცუდი საწყენი და გულსადკენი. მე იმეც ვიტოვებ, რომ თქვენ მიმიხვდით ჩემს სათქმელს, მიხვდით იგავარაკის სიბრძნეს და გამოიყენებთ კიდეც თქვენს ცხოვრებაში და დაიმახსოვრეთ, რომ გავმეორდეთ კიდევ ერთხელ, რომ ტკბილი სიტყვით თქვენ ნებისმიერ პრობლემის მოგვარებას შეძლებთ. მე მინდა კიდევ შემოგთავაზოთ ერთი იგავარაკი, ვინაიდან უკეთესად დავინახოთ და გავაანალიზოთ, თუ როგორი მნიშვნელობა აქვს სიტყვას და რა შეიძლება მოხდეს თუ ტკბილად ან წარედ ვისაუბრეთ. ამისათვის მე კიდევ მოგიტანეთ ერთი იგავარაკი: მეფე და ავსიტყვა კაცი. Ზემოთ ხსენებული გავარაკიც ეკუთვნის სულხან საბა ორბელიანს და მოდით ახლა მე შემოგთავაზებთ მას. Იყო ერთი მეფე, რომელსაც სასახლეში ერთი ავსიტყვა კაცი ჰყავდა. მისი პირიდან კარგი სიტყვა არასდროს ამოვიდოდა. ავსიტყვა, ანუ ადამიანი, რომელიც მუდმივად გამუდმებით ცუდს, უსიამოვნოს ლაპარაკობს. ერთხელ ამ მეფემ 5 წლით სალაშქროდ წასვლა გადაწყვიტა და ავსიტყვას უთხრა: ერთი კარგი სიტყვა მითხარი და იქიდან რომ დაუბრუნდები, ძვირფას სამოს გიბოძებ. სამოსი, ანუ ტანსაცმელი. როგორ გონიათ თქვენ, ავსიტყვა, რომელიც მუდმივად ცუდს საუბრობს, უსიამოვნოდ საუბრობს, გაიმეტებდა თუ არა მეფისთვის ერთ სიტყვას? ნახოთ რა მოხდება შემდეგ. ავსიტყვამ უპასუხა: რომ ვეღარ დაბრუნდე, ვინღა მომცემს და კარგი სიტყვა რაღად დავკარგო. აქვე მინდა ერთი შეკითხვა დაგისვათ: როგორ გონიათ თქვენს მიერ წარმოთქმული კარგი სიტყვა, დაკარგულია თუ პირიქით? თქვენ ამით იძენთ მეგობარს და ტკბილი საუბრით სხვასაც გულს უთბავთ და რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვით, მეგობარსაც ირჩევთ. მეფე წავიდა, განვლო ორმა წელიწადმა. ავსიტყვა მეფის გარეშე ვეღარ გაძლო და მის სანახავად გაეშურა. მეფემ ავსიტყვა შორიდანვე დაინახა და ვეზირს უბრძანა: შეხედე, ყიამყრალი მოდის და ნურაფერს კითხავ. მაინც ავსიტყვისო, ყიამყრალი, ეს არის ავი ენის პატრონი ადამიანი. მხოლოდ ჩემი გოშის ამბავი შეეკითხეო. მოვიდა ავსიტყვა და მეფეს თაყვანისცემის ნიშნად
მიწამდე თავი დაუკრა. მიწამდე თავი დაუკრა, ანუ მიესალმა. ვეზირმა ჰკითხა: კაცთა მაწყინა რომ მეფის გოშია როგორ არის? მოკვდა, უპასუხა ავსიტყვა. რა დაემართა? მეფის თეთრი აქლემი მოკვდა, მისი მძორი ჭამა და იმით მოკვდა. აქლემი რა მოკლა? მეფის დედა რომ გარდაიცვალა, მას ავკიდეთ სასაფლაომდე ზიდა და ამან მოკლა. ამის გამგონე მეფეს რა შეიძლებოდა დამართნა და როგორ გგონიათ? გულზე ცეცხლი შემოენთო და ჰკითხა. რა თქმა უნდა, არის ამონა, ცუდად გახდა და განერვიულდა. დედა ჩემი რა მოკლა? რა სენი შეეყარა? ავსიტყვამ ტირილით მოახსენა. მშვენიერი დედოფალი, საწუთროს გამოეთხოვა და მისმა დარდმა მოკლა. მას რაღა დაემართა, სიმწრისგან წვერი დაიგლიჯა მეფემ. თქვენი ვაჟიშვილები და ქალიშვილები სულ ჭირმა გაწყვიდა და სიმწარეს ვეღარ გაუძლო. სასახლე მაინც გადარჩა. თავში ხელი წაიშინა მეფემ. მე რაც იქვიყავი, თქვენ სასახლეში ბზეს ყრიდნენ და მერე აღარ ვიცი. სინამდვილეში ყოველი მისი სიტყვა ტყუილი იყო და მათ საწყენად მოეგონებინა. როგორ მოგეწონათ იგავარაკი? როგორ მოგეწონათ ავსიტყვა საუბარი? და საერთოდაც როგორ ფიქრობთ, ღირს თუ არა ავსიტყვა ადამიანთან საუბარი და რა სიკეთეს მოგიტანთ თქვენ? რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვით, ავის სიტყვა კარგად ავინახეთ, რომ ზიანის გარდა ადამიანისთვის ვერაფრის მოტანას ვერ ახერხებს, არა? მოდით, აქვე მინდა შევადაროთ ეს ორი პერსონაჟი, ავსიტყვა და მასპინძლის მეუღლე, რომელმაც დათვი თავისი სიტყვებით გაანაწყენა. რით გავდნენ ან რით განსხვავდებოდნენ ისინი ერთმანეთისგან? რაღა თქმა უნდა, ერთიც და მეორეც მოკლებული იყო ზრდილობიან საუბარს და მათ არ იცოდნენ იმ სიტყვის ძალა და მნიშვნელობა, თუ რაოდენ დიდი სარგებელი შეიძლება მოუტანოს ადამიანს დადებითმა სასიამოვნო საუბარმა. მე ძალიან მაინტერესებს, თქვენ ხომ არ ქონიათ მსგავსი შემთხვევა და ხომ არ გაიხსენებდით, როდესაც თქვენც ასევე გაწყენინათ სხვის მანათქვამა სიტყვებმა ან პირიქით გაგახარათ კიდეც? ან ასევე მინდა შეგეკითხოთ, რაიმე სხვა იგავარაკი ხომ არ გახსენდებათ, რომელიც ასევე ამ თემას, ანუ სიტყვის ძალას უკავშირდება? მოკლედ, გადავიდეთ ჩვენს გაკვეთილის დასასრულზე და მინდა გთხოვოთ, რომ შეასრულოთ დავალება, დაწეროთ თემა სიტყვის ძალასთან დაკავშირებით. მაგრამ მანამდე, რა თქმა უნდა, მე მინდა გთხოვოთ, რომ გაიხსენოთ თქვენი გამოცდილება, სიტუაციები, რომელიც თქვენს ცხოვრებაში შეგემთხვათ. დავალების შესრულებისას მიხევით შემდეგ მითითებებს: შეურჩიეთ სათაური თქვენს ნამუშევარს, დამეთანხმებით, რომ ნამუშევრისთვის სათაურის შერჩევა ეს ძალიან აუცილებელია და სათაური, რა თქმა უნდა, კითხველის ყურადღებას იქცევს. დაყავით აბზაცებად იმისათვის, რომ უკეთესად და მარტივად ახსაქმელი იყოს იგი თქვენი მკითხველისთვის. წაიკითხეთ გულდასმით. შეცდომები ხომ არ დაუშვით და რა თქმა უნდა, თუ მათ აღმოაჩენთ, მაშინ უნდა შეასწოროთ. წაუკითხეთ იგი მეგობრებსა და ოჯახის წევრებს. ეს იყო ჩვენი გაკვეთილი. მე გახდით სოფო მასწავლებელი და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.